მოგესალმებით ბატონ ბიძინა. თქვენ წეგან აღნიშნეთ. გამარჯობა, გიგიცანით. დიახ. დიახ. თქვენ წეგან კადრების შერჩევასთან დაკავშირებით ილაპარაკეთ და მე გამახსენდა ჩვენი ინტერვიუ 2012 წელს ჩაწერილი, მაშინ როცა თქვენთან ინტერვიუ ჩაწერა. არა, თქვენთან ინტერვიუ. ბევრს ეშინოდა, ასე ვთქვათ, კი. მაშინ თქვენ როცა მე კითხეთ რა განსხვავება ბიზნესმენ ივანიშვილსა და პოლიტიკოს ბიძინა ივანიშვილს შორის, თქვენ თქვით რომ თავი არის კადრების შერჩევა და მენეჯმენტი. მე მაინტერესებს პოლიტიკაში რამდენად სწორად გამოგდით კადრების შერჩევა, რადგან ბიზნესში გასაგებია და არის ამის მტკიცებულება ის, რომ თქვენ გაქვთ წარმატებული ბიზნესი, მაგრამ თავის დროზე 2012-ში, როცა თქვენ დააკომპლექტეთ, ასე ვთქვათ, მთელი მთავრობა, პრეზიდენტი, აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლება. ეს დავიჩიეთ, მაგრამ პრინციპში წვლილი მქონდა ეს. დიახ, დიახ. Ну, რა თქმა უნდა, ამას გულისხმობ ზუსტად და რა ნიშნით შეარჩიეთ ეს ადამიანები, რომელსაც ძალიან მოკლედ ჩამოთვლე ხო, დიდ დროს რო არ წავიღო, რა ნიშნით შეარჩიეთ თუნდაც პრეზიდენტი მარგველაშვილი, აბსოლუტურად სხვადასხვა ფსიქოტიპები და ისეთ აბსოლუტურად სხვადასხვა ადამიანები არიან. ა მარგველაშვილი, რომელმაც მთელი პოლიტიკური გუნდი პრაქტიკულად გაცვალა სასახლეში. მეორე დღესვე თანაც, მეორე დღესვე, არა მარტო სასახლეში. დიახ და პირველი კონფლიქტი მახსოვს, აქედან დაიწყო. რა ნიშნით შეარჩიეთ ღარიბაშვილი, რომელმაც რომელიც ძალიან უცნაურად გადადგა და რომელიც მართლობის დროსაც ძალიან ცნობილია, რომ ჯანყარაშვილი, მისი ნათესავი და თამაზაშვილი განაგებდნენ ძალიან ბევრ ამეს. რა ნიშნით შეარჩიეთ ჭიკაიძე, რომელსაც თალიბანი ეგონა ადამიანი, რომელსაც და რა ნიშნით შეარჩიეთ თუნდაც ნარმანია, რომელსაც ლილუაშვილი დაუნიშნეთ ახლა გენდირექტორი თქვენი ქართულ ბანკის ქართულ ჯგუფის მოკლედ გენდირექტორი მოხსენით და გაუშვით ნარმანიასთან. ნარმანიას პირველ მოადგილე. და არა, დავასრულებ თუ შეიძლება, ხო არ ცდებით იგივე ნაირად ახლა როცა დგება ის საპარლამენტო სესია და იქ ხედავთ ამ მუსახურ სახეებს. ხედავთ ადამიანებს, რომლებიც ძალიან მსუყედ აფინანსებდნენ თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას და მათ საარჩევნო კამპანიას. მყავს კახაო ქრიაშვილი. კი ბატონო, გიბასოთ, გასაგებია მიმართულება, თუ საშუალებას მოცემთ გიბასოთ. აი, ოდიშარია, ენზელმკოიანი, ირაკი. გასაგებია, თუ საშუალებას მოცემთ გიბასოთ, საკმარისია. წილოსანის ქალიშვილი დასახელდა ჩაანაცვლეს ლანჩხუთში და მცხეთაში სხვათაშორის ცეზარ ჩოჩელს არ ყავს კონკურენტი. ანუ მე მაინტერესებს ეხლა არის თუ არა ეს თქვენი ძალიანი იქნებ ძალიან მოკლედ და უბრალოდ მაქსიმალურად როგორ ფიქრობთ ხო არ არა რომ დავასრულოთ ხო არ შეიძლება ზოგი რა თქმა უნდა მე ხო არ ფიქრობთ ეს არ არის თქვენ ძლიერი ხარ და ხო არ ფიქრობთ რომ ერთპიროვნულად შერჩევა არ არის დემოკრატიის მიმუშია ასე ვთქვა გასაგებია რა შეიძლება დღევანდელ გუნდს ძირიდან დავიწყებ მე არ ვარჩევ მასალა არჩევს და ალაგებს კვირიკაშვილი და თელი გუნდი აბსოლუტურად 10-ი მაჟორიტარი ჩემგან დასახელებული არა რა ერთი ორი კაცი შეიძლება ვთქვა მივეცი რეკომენდაცია რამდენიმე კაცს მივეცი რეკომენდაცია ცია, ვთქვათ ერთი გაითვალისწინეს გონი 3-დან, ეს არის დღევანდელ გუნდს აკომპლექტებს, რა თქმა უნდა, გვირიკაშვილი, კალაძე, კობახიძე და ესე შემდეგ. ქართული თავარი რაცა, მარგველაშვილს მეთვლი, ყველა ძედის შეცდომას, ჩემსას, რაც მოვედი, მაგრამ ახლა ისიც ბოდიშს მოიხადე საზოგადოებაში, რომ არ მინახავს ჯერ ამასაკის კაცი, დიამეტრალურად იცვლის და ხასიათს, თინეიჯერის დონეზეა, საკუთარ თავთან გარგვევაში ეს კაცი დღემდე. და ეს პრობლემა, ვთქვათ, ვერ გავითვალისწინე, ქონდა მე ოდესღაც გამოაცხადე რომ ივანიშვილთან ვარ დაპირისპირებაში და იმიტომ შევედი ამ სასახლეშიო. არავითარ შემთხვევაში შემდა ეს საკუთარ თავთან არის დაპირისპირებაში და როგორც მოვიდა თუ არა, იყო ერთი ტიპის მარგველაშვილი და დიამეტრალურად საპირისპირო გახდა და ასეთ ასაკში მე სხვა კაცი და სხვა შემთხვევა არ მინახავს, რა თქმა უნდა, ეს იყო შეცდომა და დამელოდეთ ძალიან თუ გინდათ რომ გიპასუხოთ, ეხლა აღარ გამოვა სხვებიც არიან. აა ნარმანიას ზე გადავალ შემდეგზე. ღარიბაშვილი, ღარიბაშვილი იყო კარგი შერჩეული ძალიან და შეცდომა თქვათ ამ კაცმა ეს იყო კარგი რომ ღარიბა შვილიც ნარმანიაც სხვაც ვინც გნებავთ თქვათ რომელიც გინდათ გუნდის წევრები სტანდარტები რაც დაიგეგმა გუნდში რომ კანონს უნდა დაემარჩილოს პირველ რიგში ხელისუფალი საკუთარ ნათესებსა და საკუთარ გუნდზე და კორუფციაზე ვეღარ ააგებს თავის მართლობას და ხალხს უნდა ემსახუროს და იყოს გამჭვირვალე გაჩნდა კითხვები ღარიბაშვილზე ამ კაცმა რეაქცია გააკეთა და ნაცვლად დაცვისა წავიდა სამსახურიდან ხო ის კაცი გაუშვეს სამსახურიდან თვითონაც აბსოლუტურად გარკვეულად აბსოლუტურად ღირსეულად წავიდა ღარიბაშვილი და ესე შემდგომ ნარმანია არის ძალიან მეთოდური, განათლებული, კარგი მენეჯერი. თბილისი შეადარეთ დღევანდელი და შეადარეთ წინა თბილისი, როგორი იმართებოდა. მაგრამ ნაციონალური მოძრაობა მისე მოახერხა თემის აგორება და ახერხებენ და ნახეთ როგორი ხალხი თქვა, რა გვარია ეს ქალბატონი, ფერაძე.
აი ეს არის სახე ნაციონალური მოძრაობის. აი ეს ხალხი უკეთებს ოპოზიციას, აი ეს ხალხი უკეთებს ოპოზიციას ნარმანიას დღეს და უკეთებენ კარვებს უდგავენ. აი ეს არის რეალური სახე და რეალური ლიდერი ნაციონალური მოძრაობის. თბილისი არის თული სამართავი და ძალიან გაიზარდა ნარმანიას მართლობის დროს. არც ნარმანი არ არის უნაკლოდ უგნებად ჩემი დამოკიდებულება. საზოგადოებასთან კომუნიკაცია თქვა რა შეიძლება ბოლოსში და ადრეს რაღაც პრობლემები აქვს, მაგრამ ზოგადად ნარმანია სტანდარტებს იცავს. არავის არ უთქავს ნარმანიაზე კორუფციაში და კორუფციაზე მიიჩნევა გარდა თქვა ფერაძის და ესეთი არგუმენტო და უპასუხებელი ხალხის გამონაკლისა. მერიის მაინც დაკავებული იყო პატრონი. ლილვაშვილი დღეს ვანის არჩევნებში აირჩევა. და ნორმალურია, ნარმანია პოლიტიკოსია, იქ მენეჯმენტი დგებოდა და ესე შემდგომ ყველაფერი და პრეტენზია იმისა რომ მენეჯმენტში ან ბიზნესის დროს ან პოლიტიკაში მოსვლის დროს გადასტომა არ მოგივიდეს ვინმეზე, ეგ არასებობს ესეთი რამ და არ ვარჩევდი ერთპიროვნულად, ვარჩევდი გუნდურად, ძალიან ბევრს ვეკითხებოდი გუნდს, ძალიან ბევრ ანალიზს ვაკეთებდი და ღებულობდი ძალიან ბევრ რჩევებს და ესე შემდგომ ესეთია დღესაც კვირიკაშვილიც. ზოგადად ძირთადი უხეში გადასტომა იყო მარგველაშვილი, მაგრამ ვერ განსაზღვრა მასწები თუ ასეთი რამ შეიძლება. რადიო ათინათი უკაცრავად ოპილინაციაში ჩასვაზე. ბატონო, გიბასხვით ოქრიაშვილი, თქვენ ახსენეთ კიდევ მცხეთაშია ჩვენ არ ჩაგვისოს სიაში ჩოჩელი. აი რას ვიტყოდი მე ამ ხალხზე, რასაც ხშირად აძახებენ დღევანდელ მთავრობას და არ მახსოვს რომ კარგი პასუხი გაეცათ. როგორც კი ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში და გამოვარჯეთ, მეორე დღესვე 10 თუ 12 კაცი განაცხადეს რომ ჩვენ გადმოდივართ აქეთ ხარეს. ეს ხალხი არც ააკაშვილ შეუფნია და არც ჩვენ არ შეგვექმნია. ამ ხალხმა ესენი არიან წარმატებული ადამიანები. ოქრიაშვილი არის ძალიან ნიჭიერი კაცი, ძალიან განათლებული, ძალიან ნიჭიერი კაცია. მე რამდენიმეჯერ შენახვედრი ვარ პოლიტიკა მაგისგან ჩვენი მიმიღია, ძალიან საინტერესო. ასეთივე ჩოჩელი საინტერესო ბიზნესმენი ამ ხალხმა ესეთივე არის, ბევრი შემიძლია გავიხსენო. ეს ხალხი არიან ის ხალხი, წარმატებული ხალხი, ვინც მოახერხა და საკუთარი თავით შექმნა საკუთარი წარმატებები და არა პარტიის დახმარებით. არც ნაციონალურ მოძრაობას შეუფნია ოქრიაშვილი და არც ჩვენ არ შეგვიქმნია, მაგრამ მათ განსხვავებით ცხვებისგან, რომლებიც დღესაც ვერ ახერხებენ სორისორება აერჩიონ. როგორც კი მიეცათ საშუალება მოძალადე ხელისუფლებას ყოფილს უარი თქვეს და გადმოვიდნენ. გადმოვიდნენ და დაადგენეს ორ ადგილზე. აბა წარმოიდგინეთ, მაშინ ვინც გაუწია წინააღმდეგობა ბიზნესმენებიდან სააკაშვილს, სად არიან დღეს? ზოგი დაარბიეს, ზოგი გადაწვეს, ზოგი ციხეში შეიყვანეს, სამხალს გონება ეყო რომ ამ ძალას, გაუაზრებელ ძალას წინ არ დაუდგნენ. არ დაუდგნენ, მაგრამ სააკაშვილით არ შეუქმნია ბიზნესი ოქრიაშვილს. და მოგიას გავიხსენებთ, უგნებავთ, რომელმაც უარი თქვა რომ მე ბიზნეს მე ვაქცევ ყურადებას დღეს და ჯობი ახალგაზრდები მოვიდნენ მაჟორიტარობაზე. ეს ხალხი არის ხალხი, რომელმაც წარმატებას მიაღწია საკუთარი ნიჭიერებით. და როგორც კი მიეცათ საშუალება, სწორება გააკეთეს, სწორი პოზიცია დაიჭირეს. აბა გაეკეთებინათ სააკაშვილის დროს გაეწიათ, იმდენი ჭკუა ეყოთ, რომ არც დაიმოაკლევინეს, არც დააჭერინეს და არც დაარბევინეს. ამაზე ნუ უსაყვედურებთ.